გაგაცნობთ 10 მარტის გადაცემების ანონს. 9 საათსა და 20 წუთზე გადაცემას რა წავიკითხოთ გაუძღობა მერაბ ჭიქაშვილი, სტუმრად ფილოსოფოსი დავით თევზაძე. 10 საათსა და 30 წუთზე ცრემშინ ალესი ხმალი, ნიკო ხერკელიძესთან ერთად სტუმრად პოეტი სერგი ლომაძე. 11 საათსა და 30 წუთზე სამოქალაქო საზოგადოებას გაუძღობა ნიკოლოზ მჟავანაძე, სტუმრად ადვოკატთა კოლეგიის თავმჯდომარე ნუგზარ ბირკაია. 12 საათსა და 30 წუთზე ინტერაქტივს გაუძღობა ნათია მაზენაშვილი. 13 საათსა და 30 წუთზე საინფორმაციო გამოშვება დავით ახვლედიანთან ერთად. 14 საათზე ინტერაქტივს გაუძღობა ნათია მაზენაშვილი. 14 საათსა და 30 წუთზე ბათუმის სტუდიიდან შემოგიერთდებათ მერაბ ბლადაძე, სტუმრად პუბლიცისტი დავით ჩხარდიშვილი. 15 საათსა და 30 წუთზე შუადღე ობიექტივში წამყვანი მაცაცო გახოკიძე. 16 საათსა და 30 წუთზე საინფორმაციო გამოშვებას გაუძღობა დავით ახვლედიანი. 17 საათსა და 30 წუთზე დღის ток-შოუ აზროვნების თავისუფლება მაყოლა ბერიანძესთან ერთად სტუმრად მომღერალი ზია ჭილაძე, კომპოზიტორი ლალი საბანაძე, სტუდენტი ლევან აბუთიძე, კულტურის მუშაკი ციცო ჭულუხიძე. 18 საათსა და 30 წუთზე საღამოს ток-შოუ ილია ჩაჩიბაიასთან ერთად სტუმრად ქართული დასის ლიდერი ჯონდი ბაღათურია. 19 საათსა და 30 წუთზე საინფორმაციო გამოშვება დავით ახვლედიანთან ერთად. 20 საათსა და 30 წუთზე დღის თემა ალეკო გეთიაშვილთან ერთად. 21 საათსა და 30 წუთზე სპორტული ток-შოუ პაატა ჯოხაძესთან ერთად სტუმრად ქალთა ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ნინო სორდია. 22 საათსა და 30 წუთზე ღამის სტუდიის პირველ ნაწილს გაუძღობა ნინო რატიშვილი, სტუმრად ყოფილი დეპუტატები კახა კუკავა და ვალერი გელბახიანი. 23 საათსა და 30 წუთზე ღამის სტუდიის მეორე ნაწილს გაუძღობა ასევე ნინო რატიშვილი, სტუმრად ყოფილი დეპუტატები კახა კუკავა და ვალერი გელბახიანი.